Bloomberg-ის საერთაშორისო სისტემის თემაზე ეროვნულ ბანკში მედიისთვის სპეციალური ტრენინგი გაიმართა Bloomberg-ის კავკასიისა და ცენტრალური აზიის მენეჯერმა. ჟურნალისტებს ანახა, თუ როგორ მუშაობს სავალუტო ფულადი და ფასიანი ქაღალდების ბაზარი, როგორც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, ისე საქართველოში. საქართველოს ეროვნული ბანკი ოფიციალურ გაცვლით კურს Bloomberg-ის სავაჭრო სისტემაში დარეგისტრირებული გარიგებების გათვალისწინებით 2009 წლიდან ადგენს. Situația არის რომ maximalurat, pentru informația mi-a tăiat, medii s-au mânat, m-a tăiat, am avut gândul că de tu rogul mușa obs sau altul bazarii, tu rogul mușa obs sau altul pasianica alte biza pula de bazarii, rogul să supriu sau am avut gândul că nu știu că tu s-a cartat